გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები სანამ ირენა მეხუთება, მოდით აბა ვნახოთ გრძელი ფჩხილების რანკინგი. ზოგადად, აი ამ დაგვარი გრძელი ფჩხილები საერთოდაც არ მიყვარს, მაგრამ მომენატრა, იმიტომ რომ დიდი ხანია აღარ მინახია. ფერი მომწონს, თუმცა დეკორი ძალიან ბევრია, ამიტომ მექვსე წელს სხვათა შორის დაალაიქე, რომ 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი გავაკეთოთ, ამიტომ არ დამკარგო და თან გამოიწერე. აი ეს სასტიკად არ მომწონს მეცხრეზე, მეშინია კიდევ უარესი რამე არ იყოს და ამიტომ მეათე დავტოვე. ფერი მომწონს, სიგრძე არა, მეშვიდე. მაგრამ ყველა ძალიან გრძელი იქნება და მე რა გავაკეთო, აი არ ვიცი, რომელი რომელს დავაყენო, ჰა, მერვეზე. არც ერთი არ მომეწონება, ეჭვი მაქვს ვაიმე ღმერთო ჩემო. აი არა რა, არც ერთი ადამიანი წესიერი ჭკუით, აი ამ ხელა ფჩხილებს არ გაიკეთებს. მეათეზე. ვაიმე. კაი, არა უშავს, ფერი მაინც, ნუ ვარდისფერია. მეხუთეზე იყოს და ზემოთ და ზემოთ მივდივარ, იმიტომ რომ დაბლა ადგილები აღარ არის. ასე რომ არ იფიქროთ, რომ რომელი მაინც და მაინც რომელიმე მომწონს. კაი, მესამეზე იყოს. დარჩა პირველი, მეორე და მეოთხე. კაი, მარტო ფერის გამო რომ ნიუდია და ცოტა ოდნავ ბრჭყვიალები აქვს, პირველზე დავაყენებ. ვიცი რომ მაინც არც ერთი არ მომეწონება. ეს მთლად სისისტიკეა და სიმაიმუნეა ჩემი აზრით, მე მაბადიეთ, არც ერთი არ მომწონს. მეორეზე, აუ, რა დაიმსახურე ამის თანა რომ მეორეზე დაგაყენო ხა შენ. 22-ზე დაგაყენებდი, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი ადგილი არა მაქვს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება. გამომიწერე რომ არ დამკარგო და აბა შენიც იაქტიურე დროებით.